რამიშვილი, მიშა მესხი, შალვა რამიშვილის შოუში, შალვა რამიშვილის შოუ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. პირველი გადაცემა ნახა ძალიან ბევრმა ხალხმა. ნახა ჩემმა შვილმა, ჩემი შვილის მაკაცებმა, ჩემმა ცოლმა, ჩემი ცოლის დაქალებმაც. შალვა რამიშვილის შოუ მეორე ნაწილი დაიწყო. გადავრჩი, ჩემო კარგებო. გადავრჩი, იმიტომ რომ 21 საუკუნეში საქართველოში, რომელიც მიისწრაფვის ევროპისკენ, ვარ კაცი, ჰეტეროსექსუალი, ქართველი, მორწმუნე. გადავრჩი. მაგრამ საქართველო კაი ქვეყანაა. მარტო მე არ გადავრჩენილ ვარ, რადგან უცნაური რაღაცები ხდება. აი მაგალითად, მხოლოდ საქართველოში არის შესაძლებელი, რომ 50 მილიონი ლარის მოპარვისთვის ბრალდებული თავს იწონებდეს საარჩევნო პლაკატებიდან და გვეუბნებოდეს ავამუშავოთ საქართველო. მეტი რაღა უნდა ამუშავო? 100 მილიონი, 100 მილიონი გინდა? მსოფლიოში ყველას უნდა ოქროს თევზი. საქართველოში არის კაცი, რომელსაც უნდა ოქროს ზვიგენი. აბა, ოქროს თევზი მაგას რაში ჭირდება? არაფერში. მხოლოდ საქართველოში შეიძლება ქალმა სექსის შემდეგ გითხრას, ოთახიდან გადი უნდა ჩავიცვალო. მხოლოდ ქართველი ინგლისურის მასწავლებელი დადის ინგლისურზე. მხოლოდ გადაცემა ცეკვავენ ვარსკვლავების შემდეგ ხდებიან ვარსკვლავებად ვარსკვლავები. აბა, ისე. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი არის ამერიკაში. მოქმედი პრეზიდენტი შარში, ჯაჭვლიანი პარლამენტში, პროფესორი ტაქსში და ქვეყანა ტრაქში. მხოლოდ საქართველოში ხდება ასე, რომ მიდიხართ არჩევნებზე, ხმას აძლევთ პარტიას, რომელმაც უკვე მოგატყუათ, მაინც აძლევთ და მერე ნაღლობთ, რომ კიდევ ერთხელ მოგვატყუეს. ხალხო, რამდენჯერ უნდა მოგატყუონ, ხალხო? ნუ კაი, ერთხელ მოგატყუეს, ორჯერ მოგატყუეს, სამჯერ მოგატყუეს. ნუ კაი, ოთხჯერაც შეიძლება. ხუთჯერ, ჯანდაბას ექვსჯერ, შვიდჯერ, რვაჯერ, ცხრაჯერ, ათჯერ, 11ჯერ, 12ჯერ, 13ჯერ, 14ჯერ, 15ჯერ, 16ჯერ, 17ჯერ, 18ჯერ, 19ჯერ, 20ჯერ, 21ჯერ, 22ჯერ, 23ჯერ, 24ჯერ, 25ჯერ, 26ჯერ, 27ჯერ, 28ჯერ. 29ჯერ! ქართველებო, 30ჯერ მოგვატყუეს! 31ჯერ, 32ჯერ, 33ჯერ, 34ჯერ, 35ჯერ, 36ჯერ, 37ჯერ, 38ჯერ, 39ჯერ, 40ჯერ! ნუ 41ჯერაც მოვტყუდებით არა. საქართველოს გერბზე რა წერია, ხო იცით? ძალა ერთობაშია. ეს არ არის ჩვენი გერბის წარწერა. ჩვენ გერბზე უნდა ეწეროს: ვისაც ჩვენი არეული არ მოწონს, იმის დალაგებულის დედაც ვატირებ. მხოლოდ ქართველ მომღერალს, მხოლოდ ქართველ მომღერალ ქალს, რომელსაც გაკეთებული აქვს კერდი, გაკეთებული აქვს ტუჩი, გაკეთებული აქვს თვალები, სულ ფონოგრამებზე მღერის, მხოლოდ ამ ქართველ ქალს, მომღერალ ქალს შეუძლია მისცეს ინტერვიუ ყვითელ პრესას და უთხრას: ყველაზე მეტად სიყალბეს ვერ ვიტანო. მხოლოდ საქართველოში ითხოვენ ყველაზე მეტად მერაბიშვილის და ზარის გამოშვებას. არა, პრინციპში რო დაუკვირდე, ზარის გამოშვებას უფრო ხშირად ითხოვენ, მაგრამ არა უშავს. მხოლოდ საქართველოში ქართველ სექს-მუშაკს ფულის გადახდის შემდეგ ჭირდება დამატებითი დაკერვა, ხოლო ოფიციანტს დამატებითი ხვეწნა. არა, მხოლოდ ჯიგარი ქართველი გამყიდველი შეგხვედრიათ ალბათ ეგეთი, გეტყვით რომ ეს ძეხვი არ იყიდოთ, ვათაგასულია. ნუ საქართველოში ყველა კეთილია. მხოლოდ ეს ქვეყანა, სადაც მხოლოდ ჰუმანურები ცხოვრობენ. მაგრამ რატომღაც ყველა ითხოვს ნაციონალების დაჭერას. ხალხო, რამდენი ნაციონალი უნდა დაიჭირონ კიდევ რომ დაკმაყოფილდეთ. ვანო ციხეშია, ერთი ახალაია ციხეშია, მეორე ახალაია ციხეშია. კიდევ ვინ უნდა დაიჭირონ, ვინ? ხაბაზი? ვაშაძე? შიორა? ხაჩიძე? საჯაია? მელია? ბოკერია? ბენდუქიძე? მიშა სააკაშვილი? და მხოლოდ საქართველოშია შესაძლებელი პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან წამოვიდეს კაცი, მოვიდეს ტელევიზიაში და გააკეთოს იუმორისტული შოუ. შალვა რამიშვილის იუმორისტული შოუ იწყება. შოუს მუსიკალურად აფორმებს დავით ფორჩხიძე და ჯგუფი Pet Shop Boys-ი. წავიდა! გადაცემაში მე რაღაცეები გავაკეთე, ვთქვი, ყველას მინდა უთხრა, რომ ამ რაღაცისთვის, კაი, ჯანდაბას, მე მოვიხდი ბოდიშს, ოღონდ ეს შემდეგ იქნება, დეელოდეთ. ისიც ვთქვი, რომ ვარ ცნობილი ბალანსიროვშიკი, მე ბალანსე, მაგრამ შევცდი, მე ვერ დავიცავ ბალანს ერთ რამეში, ჩემი გადაცემის სტუმრად ვერ მოვლენ ნაციონალური მოძრაობის ვერც წევრები, ვერც მისი მხარდამჭერები სამწუხაროდ ვერც. გეგონოს რა ვერ მოვლენ. ვაი, რა საქართველო დაგვინდრიეს, რა მთავრობა წაგვართვეს, რა პოლიტიკოსები, რა ნაციონალები. გამარჯობათ. ჩვენ დროს არ იყო დემოკრატია, ხო? რა თქმა უნდა არ იყო. აი მაგალითად 30,000 კაცი იყო ციხეში. გაიგონეთ, 30,000 კაცი იყო ციხეშიო. გარეთ რამდენი იყო? 2.5 მილიონი, ბატონო. მერე რომელი უფრო მეტია? 2.5 მილიონი. არ იყო ეს დემოკრატია? ბიზნესმენებს ვატერორებდით. რა დღეში ყავდათ ბიზნესმენები, როგორ ექცეოდნენ? კარგი, რა შალოა, რა ბიზნესი იყო თავისუფალი. როგორ? ბიზნესმენებს ჩვენ მაგალითად სულ თქვენობით ველაპარაკებოდით. მივიდოდა ჩვენი წარმომადგენელი ბიზნესმენთან, მიუტანდა საბანკო რეკვიზიტს და ეტყოდა თქვენ აი ამ ანგარიშში ხვალ ჩარიცხავთ კონკრეტულ თანხასო. თუ არ შეწუხდებითო. არ იყო ეს დემოკრატია? ტელევიზიებს ვაკონტროლებდით, ტელევიზიებს. მაგარი კაცია. რომელ ტელევიზიას ვაკონტროლებდი, ეს ძალიან მაინტერესებს. პირველ სტერეოს. GMG ფეხბურთს. GMG კინოს. Music box თუ რა ქვია იმას? ენკი ბენკი. კარგით, მაგრამ აი როცა ბიძინა ბიძინა ტაშპანდურებში რო ხარჯავდით ფულს, ტაშპანდურებში ბიუჯეტს რო ფლანგავდით, ეგ რა იყო? აი გემოვნებიანი კაცი მგონი ხარ შალ. რა მერე? ტაშპანდური იყო სტეფანეს კონცერტი? ტახუჩელას კონცერტი ტაშპანდური იყო? სტინგი? ბოდიში ერთი შეცდომა არ მაპატიოთ ეხლა. არა, მიუხედავად ყველაფრისა, არ იყო მაინც ქვეყანაში დემოკრატია, რადგან როგორ გეკადრება გინათ? ჩვენ დროს იყო დემოკრატია თუ არავით არ მე მომღერალი არა ვარ, რომ ორ ხმაში ვიმღეროთ აქ, მაგრამ აი ზუსტად მაგაშია, საკმაოდ სიმღერაც არ შეგიძლია, შალვა, აღმშენებლობას თავი დაანები. აღმშენებლობას თავი დაანე, სიმღერაც კი არ შეგიძლია. მე არ შემილია. აი ყუილა ტყვირი ჩემ ხმას ვერ დაფარავ, რადგან მე უფრო მაღალი ხმა მაქვს. მე უფრო. არა მე. გაჩუმდი. როცა ჩვენ ვიკავით ხელისუფლება, ყველა ხედავდა აღმშენებლობას. 9 წელი. პატრული. და 9 წელი. ასფალტი. 9 წელი. სიგნალები თუ ასე თუ გაგრძელდა ჩვენ დავბრუნდებით. მითხარი პატარა, რამდენ ხანში? 2 წელში. რამდენში? 4 წელში. აბა კი. 9 წელში. სიზმარში. არჩევნებს მოიგებს იმ პარტიის სახე, რომელსაც ენდობა ჩვენი ხალხი. ჩიორა. გუბაზი. მაჩალა. კალაძე. მიშიკო. მადლობა ფონოგრამას. როგორც ხედავთ, ლაივში თუ არა ფონოგრამით მაინც ვაჯობებთ. არჩევნებზე გამახსენდა ძვირფასო ტელემაყურებლებო, იცით რომ არჩევნები იმართება ჩვენს ქვეყანაში სულ მალე და ეს არჩევნები იმართება სოფელ ქვემო ღორის ნეხვში, სადაც არის გიგანტი, აზრის გიგანტი ბატონი დემურ თვაური. იქ სოფლის გამგებლად იყრის იგი კელს. ბატონ დემურ თვაურს სახლში ჩართული დარჩა კამერა, რომელმაც აღბეჭდა ბატონი დემურის და მისი ოჯახის ახლობლის, მისი მეუღლის საუბარი, რომელიც შეეხებოდა საარჩევნო მუსიკალურ კლიპს. ჩვენ მოვიპოვეთ ეს ჩანაწერი და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ ემზადებოდა დემური და მისი რაზმი აი ამ მუსიკალური კლიპის ჩაწერისათვის. კაროჩე მომისმინე ბიჭო ეხლა რა. წინა საარჩევნო მუსიკალური კლიპი უნდა გადავიღოთ. ეს არის ჩვენი შემდეგი ნაბიჯი. დემო, ვარსკვლავი უნდა გახდე დემიკო. მოიცაქალო რა ვარსკვლავი და შარინი და ეხლა მე ვერ დახე ბიჭო იმ შალვამა თავის გადაცემაში რა უკნა იმას ერთ. ვინ არის შალვა? შალვა რო არის ბიჭო რა გჭირს სათვალეებია. რომელი ბიჭო? ბიჭო შალვა რა იყო რა. ოჰო, ვიცი. კაროჩე კლიპი ხომ მე მოვიფიქრე. ხო და ახლა სიმღერა და ტექსტი შენ უნდა მოიფიქრო. სიმღერა ტექსტი. დემიკო, სოფლის შენებას რა უნდა რო იყოს დემიკო? ჰალო, მიდი საკაბესი მიხედა შენ რა ნუ წაიტელიკე ეგენა იგაცო. ჰა, მოიფიქრე რამე. სოფლის შენებას რა უნდა რო იყოს? აი ესე რა. სოფლის შენებას რა უნდა დემურ თვაურის არჩევა უნდა, კი უნდა, ჯემალას გადახაზვა უნდა, ხო უნდა, კი უნდა და მერე ხალხი დემურ თვაური. ჰე, რა როგორია? არა ბიჭო, ეგ არ ვარ. რატო რა გინდა ბიჭო, რა სარჩი? რატო ძმა უნდა მაგ სიმღერას ამ მურფინაში მღერის მამა? მერე ადგება ჯემალაი და პეტუხს დაგიძახებს. გინდა ეხლა შენ ეგ? აი ბიჭო, კიდე გაიმითხარი ერთ უწმაყა. არა რა თქმა მოაშორე. დემო, იგი, მინდა გაგებუტო. ქალო, საკაბესე მიხედა შენა. იდე გაგებუტო. ვერ ხედა ფიქრობ, მაგრამ რატომ იშლი ხელს? მერე მოიფიქრე რამე. მინდა გაგებუტო რო იყოს. როგორ რა იცი, აი ჯემალ გადადე გზებიდან დემურ თვაური მოდის, ჰა? როგორია? არა ბიჭო, ეგა ძველი სიმღერა. რამე ახალი უნდა იყოს, კაცო, ცნობილი რაღაცა ისეთი. რა უნდა იყოს? ვინო ხერმა დამიყენა ეს ზარი? მე ვიცი ძმაო რა სიმღერაც უნდა იყოს. დაინახე. და ამის შემდეგ ქვემო ღორის ნეხვში საკაბელო ტელევიზიაში ოცნებების ასრულება 21 საუკუნე, აი ესეთი გრძელი სახელი აქვს. გადის ბატონი დემურთვაურის წინა საარჩევნო მუსიკალური ვიდეო შავი ტუფლები ლაკის. გთხოვთ ჩართოთ ვიდეო. მე ვარ დემურთვაური, ცოლის ძმა ვარ ზაურის, მომეხმა და გპირდებით, სხვასავით არ დავსირდები. მე მოგიხნავთ ბოსტანს და ვენახებს და მიღებთ უფასო რამ ყველაზე. გაზეთი და ჭრაკი, ჯაჭვი და სამკაბი, ბოსელის ლამპოჩკა, თან არ იქნება ბრაკი, ყანწი და ხაფანგი, კარტი და საფანტი, ხასუხი შარვალი, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის. გამგებელი ჯემალა, რა ჩათლახი კაცია, დამთავრდება მაგასთან ცრუ კოჰაბიტაცია. არ ენდოდ მაგკაცის შავ პირს და მყლარჯებს არ შეცდეთ და კარგავთ უფასო რამ ყველაფერს. გაზეთი და ჭრაკი, ჯაჭვი და სამკაბი, ბოსელის ლამპოჩკა, თან არ იქნება ბრაკი, ყანწი და ხაფანგი, კარტი და საფანტი, ხასუხი შარვალი, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის, შავი ტუფლები ლაკის. შემოხაზეთ დემურთვაური, გადაჯღაპნეთ ჯემალა. გამარჯვების შემთხვევაში კაცებს წავიყვან ქალებში, ქალებს კიდე კაცებში. ჩემი რა მინდის. ელვისებური სისწრაფით მიიწევს ბატონი თვაური გამარჯვებისკენ. რა ვქნათ? სერიოზული კონკურენტია. ყვავს ადამიანი შოუში, რომელიც ძალიან კარგად აკეთებს საინტერესო რეპორტაჟებს. ადამიანი ორი ადამიანის ხელა. შეუდარებელი, ულამაზესი მარგო ლუჩკო! აბა დათო! დავკარი ახლა მაგარ. მოგესალმები. კარგად. აბა მოგვიყევი ამ კვირას სად იყავი? საერთოდ ეს ძალიან ძნელი კვირა იყო, ძალიან ბევრი ადამიანი შემხვდა, მაგრამ სიმღერა ლაპარაკის ნაცვლად. რა? დღე და ღამე ლუკმა პურის შოვნაში, გვიტენდება გვიღამდება შრომაში და რკინა სანამ ცხელია, მუშა კაცის ბედი ძმაო ძნელია. დახკარ. რატომ იღერე? იმიტომ რომ ამ კვირაში იყო 1 მაი. 1 მაი რა არის? მირ, მაი, ტრუ, დრუჟბა. არ იცი? აი შენ არ ყოფილხარ იქით, სადაც მე ვიყავი? მე ვიყავი იქ, სადაც მთელი შრომელი ხალხი დგანა. იდგა. რამდენი იდგა, რამდენი? რას ქვია? ხო, რამდენი კაცი იდგა იქ, სადაც იყო? 3-4 ათასი, აი, ყველა გიღირსებული ადამიანი იქ იყო, ვინც შრომობს, მე შრომობ, ამიტომ მე იქვები მანდ და ვინც არ შრომობს, არ იყო. მთავრობა, სამინისტრო, არც ერთი მინისტრი, არც პრეზიდენტი, არც არავინ არ იყო. კარგი, კარგი. ვის მიულოცო? კარგი, იქ გადაიღე რეპორტაჟი, ხო? კი, აი ძალიან საყვარელი, ძალიან კარგი ხალხი, შევხვდა, ნუ ძალიან. მაგით, მაშინ მაგრამ სტოპ! მაიცადე ჯერ არა. კიდე ვიყავი შემხვდი ჩვენი საყვარელი ძალიან ჯიგარი კახა კალაძეს ენერგეტიკის მინისტრი და მინდა გითხრათ, რომ ბატონო სულხან ზუმბერი. ვინ არის სულხან ზუმბერი? ის შემპირდა iPhone-ის მაჩუქ. სხვათა შორის არა მხოლოდ iPhone-ი. შემპირდა რომ მე გავხდები მისი ორგანიზაციის და მისი კომპანიის სახე. რა ორგანიზაციის? რაღაც შუქია და ნათელი ვარ, მოკლედ უნდა გავიყო სულ. მაიცადე სტოპ. ბატონო სულხან ზუმბერიძე. ჩვენი მისამართი არის ლიუბლიანოს ქუჩა ნომერი 6 და თქვენი საჩუქარი iPhone-ი შეგიძლია მომართოთ აქ. მორჩი? ხო, ეხლა კი ჩვენი სიუჟეტი. გავუშვით ფირი. 3 4 წავიდა. ჩვენ მივდივართ იმისათვის, რომ ვნახოთ რა აქცია იქნება რუსთაველის გამზირზე. გამარჯობათ, პატრული. ეს მოძრაობა ყოველდღე გაგრძელდება იმისათვის, რომ საქართველოში აღარ იყოს შრომითი უფლებების დარღვევა და მონობა და კაპიტალიზმი. მირ, ტრუ, დრუჟბა. ინგლისურად ჯობია. მირ, ტრუ, დრუჟბა. და. გავმარ! გავმარ! რაზე ყვირი ვარ? ვა, ნახე რა მაგარი რაღაცა. როგორ ახარ? რა შვები? როგორ? კიდე ერთხელ რა, ცოტა ხმა მაღლა ოდნავ. კაპიტალისტური სისტემა ყარს ხენ არ შეგიძლია ცხოვრება ამ პირობებში. მოიხოთ სოციალურ სამართლიანობას. მადლობა, ჩვენს გვიყვარს საქართველო. თქვენ სად შრომობთ? მე ვშრომობ თელასში. მართლა? ეს შუქები მერე? რა? ხანდახან არ მოდის ჩემთან შუქი. წავიდა შუქი, მერე რა ვქნა? უნდა დარეკოთ ცხელხაზე და კახა კალაძესთან, ხო? მოვედი ზუსტად რედისონში რო გავიგო ენერგეტიკის რაღაცა შუქების და გაზების რაღაცები. ზესტაპონო. არა, საიდან მოდის ეს ენერგეტიკა? ენერგეტიკა. როგორც გავიგე, ძალიან სერიოზული აქ რაღაცა ტრიალდება და ამის მერე სადმე ავტოპარტი იქნება? არა, ავტოპარტი არა. ეს ცუდი კითხვა. შუქი საიდან იბადება? როგორ საიდან იბადება? აი, ნუ, აი საში რომ მოვდივარ, რო ურთავ რაზეტკას და თუ რა ქვია ეს და შუქი ურთია და საიდან იბადება შუქი? მოდი მაშინ აგიხსნე. ხა რაც შეეხება ელექტროენერგიის მიწოდებას, ეს ხდება თქვენ როდესაც მიბზანდებით სახლში და ჩართავთ, იღებთ ელექტროენერგიას. თქვენ რომელი ტელეფონი გაქვთ და Nokia-ს დამთენი ესე წრილი ხომ არა გაქვთ? არა, Nokia-ს იშვიათად სარგებლობ. აბა, iPhone. კი, iPhone-ზე. ზუსტად ახლა ველაპარაკე ბატონო კახა კალაძეს და ყველა კითხვაზე მომცა პასუხი. აი, მინისტრი, აი. მე ვარ ზუსტად საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ოფისთან და დღეს შევხვდებით ბატონო შალვა ნათელაშვილს და ვნახოთ რა იქნება. შემას მოგახსენებთ თქვენი გადაცემის წამყვანზე და უფრო ჩემი აზრით ეს ბატონი ტელევიზიაში არ უნდა იჯდეს და მისი ადგილი არის ციხეში. ვინაიდან ის არის ცნობილი გამომძალველი, ეს იურიდიულად დადასტურებულია და მან მოიყვანა ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლების სათავეში და მან ამაზე წვიდა ამის პასუხი. ყველა მოისმინეთ? რა თქვა ბატონმა შალვამ, ასე რომ მიფრინდით. მერსი სულხალიშვილის გულა ხდილობა და კანდიდატები მერის პოსტზე. რეკლამის შემდეგ. წინა გადაცემაში ვახსენე გადაცემა ერთ-ერთი გადაცემის მონაწილე გოგონა, რომელსაც უწოდე სულელი. დღეს მინდა მას ბოდიში მოუხადო, მინდა გითხრათ, რომ ის არც სულელია, არც შტერი, არამედ არის ძალიან ჭკვიანი და გარდა იმისა, რომ ხსენებულ გადაცემაში კერდი არ ჩვენა, კიდევ ბევრი რამე იცის. მაშ ასე, მერსი სულხანიშვილი სტუდიაში. ძვირფასო მერსი, იმის დასადასტურებლად, რომ შენ არ ხარ სულელი, მინდა ასეთ შეკითხვა დაგისვა. მინდა შევეხო ეგზისტენციალისტ ფილოსოფოსებს. რომელი გირჩევნია? ჟან-პოლ სარტრი, ჰაიდეგერი თუ კამიუ? აი, რომელი ჯობია? ჩემო ძვირფასო შალვა. სარტრი ზედმეტად პოეტურია. კაიმი ზედმეტად ფილოსოფიური. აი, ჩემო ძვირფასო შალვა კიდე ჰაიდეგერი კი კერკეგერის გავლენას განიცდის. ყველაფერი კარგი იყო, კარგად ვირეპიტიციეთ, კერკეგორი უნდა ეთქვა, უბრალოდ არ არის. კარგი. გამარჯობა. რა ხდება ეხლა ეს რა არის? გამარჯობა. ეს ადგილი ვერ ვნახე და საჯდომი და დავჯდები რა. კარგი დაჯექი. ასეთ შეკითხვა. მერსი. რას ვერ აპატიებდი მეგობარს? აი ესეთ ძალიან ორიგინალური შეკითხვა მინდა დავსვა. ღალატს, გასაგებია. სამშობლო დედის გამახსენდა? რა ხდება რა არის რა შეკითხვა? პროფესორს ვახსენებ. კარგი. რა მაინტერესებს, ცი? გარდა იმისა, რომ აი ესე დადიხარ, კიდე რა საქმიანია? გარდა იმისა, რომ ეს დავდივარ, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ვარ. ხო, ფილოსოფიაში ხო კარგად ვერ ყვევი. ეს ერთი. პროფესიით ვარ მოდის ჟურნალისტი, ბლოგერი და ნუ ტელეწამყვანი ხო ყველა მიცის. გასაგებია. კარგი, ხვადი და გამახსენდა? დიდია. კარგი, ქუჩაში თუ ცნობენ? იცი რა შეა საქმე? აი ესე ცნობენ. მაგრამ თუ ჩავიცვი, ვერავინ ვერ მცნობს. აი ეს არის უბედურება. მაგრამ სხვა შორის ეგ პლუსია. კარგი. გასაგებია. კაი, და ასეთი შეკითხვა, აი რა კიღა შენ ესე აჩენ საკუთარ ღირსებებს? მინიმუმ ორს. მინიმუმ ორს, ეგ მინიმუმ იყოს ტელევიზიაზე. აი სექსი ნამდვილად ქონია, მაგრამ ქონია თუ არა სექსი ქალთან? შენ რა იცი რომ ქონია? ქონია? შენ რა იცი რომ ქონია? და შეკითხვას გაინტერესებს ქალთან? კი. კი. ზოგს რა ბედი აქვს რა. მოიცა. გადმიდიხართ ახალგაზრდა. ცეკვავენ ვარსკვლავებში. რატო რა არ მოგეწონათ აქ? აქ ორი სიტყვა გამოვიცანე, ეგ თელ კროსვორდს ვავსებ ხოლმე. აბა ჰე. საერთოდ რამდენად რთულია აი ასეთი ქალის ცხოვრება საქართველოში, აი როცა გულღია ხარ და გულახდილი და პირდაპირ აი ესე მიდიხარ და არ იმჩნევ ბარიერებს და დაბრკოლებებს მკერდით მიარღვევ. აი რამდენად რთულია ეს? ძალიან მარტივია. მართლა აი რაში გამოიყენება? ჩვენ ხო ევროკავშირისკენ მივიწევთ და აი ესე ამით მივდივართ ევროკავშირისკენ? ეს თუ გვიშველის. ეს თუ გვიშველის, გასაგებია. მე უბრალოდ ნანოფრო გამაკაცებს არ გაგვაჩნია ესეთ საშუალებები, რომ როგორ არ გაგაჩნია? არა, არ გაგვაჩნია. გაგაჩნია. მე ვერ ვიტყოდი. პოლიტიკაში ქალებიც არიან. ქართველი მამაკაცი, პოლიტიკოსი ქართველი მამაკაცი, რომელიც შენ აქ აგზნებს. ანუ მამაკაცი, რომელთანაც შენ თანახმა იქნებოდი რაიმე რომანტიულ თავგადასავალზე. შანსი არ მაქვს, წავიდა პოლიტიკიდან. არა, მე მგონი კაკრას მაგარი შანსები გაქვს, იმიტომ რომ ცოლი ჩერდაკში გაუშვა ეხლა და დედა, რა მითხარი ეს? ასეთი იყო მერსი სულხანიშვილი და ქალების თემა გრძელდება, ძვირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება მშვენიერი ნადი ზაქარიანით, რომელიც იმღერებს ქალთა სქესზე და მათ პრობლემებზე. ხო? თანამედროვე ქალებს საქმროსი არ ცვენია, უზანობთან მიდიან, ქალწულები ხდებიან. ხდებიან, ქალწულები ხდებიან, ხდებიან, ქალწულები ხდებიან. გაგიჟებული ქმრები ფანჯრებიდან ხდებიან, როცა მათი ცოლები ბუციკებში შედიან, ბუციკებში შედიან. შედიან, ბუტიკებში შედიან. ვითომ შენი გულისთვის სიყვარული ძნებიან, თავისას მიაღწევენ, მერე უცებრებიან. ქრებიან, ჟანდაბაში ქრებიან. ქრებიან, ჟანდაბაში ქრებიან. ბოტოქსი თავის საქმე შვებიან, ეს გოიმი კაცები ვერაფერს ვერ ხდებიან, ხდებიან, ვერაფერს ვერ ხდებიან, ხდებიან, ვერაფერს ვერ ხდებიან. მეგობრის პაკლონიკთან რესტორანში ხდებიან. დამდურაკის ხარჯზე და ქალები წებიან, წებიან, და ქალები წებიან, წებიან, და ქალები წებიან. კარიერულ კიბეზე უფრო სწრაფად ძრებიან, მისების მისაღწევა ათას მეტზე ხდებიან. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქართველოში არის არჩევნები, პოლიტიკური პარტიის წევრებმა, მათმა პიარ სამსახურებმა გამოფინეს უკვე პლაკატები. მე მონაწილეობდი ამ სფეროში და მინდა უფასო რჩევები მივცე პოლიტიკოსებს. თბილისის მერობის კანდიდატი ბატონი ნარმანია უნდა იყოს ასეთ პლაკატზე გამოსახული. ეს პლაკატი ხაზს გაუსვავს მის იდენტიფიცირებას თბილისთან და სლოგანიც უნდა იყოს ნებისმიერი, მაგრამ ბოლოში ტო. ბატონი კუკავა აი ასეთ ბილბორდზე უნდა იყოს გამოსახული. იცით რომ რუსეთისკენ იწევდა, ეხლა ევროპისკენ და ამერიკისკენ და კარგად ასახავს აი ეს პლაკატი მის ამბივალენტურ ბუნებას. და ბოლოს ბატონები უგულავა და მელია ერთ პლაკატზე უნდა იყვნენ კომპაქტურად გამოსახული. აი თქვენ ხედავთ აი ამ პლაკატს, ნახეთ. ბატონი უგულავა და ბატონი მელია. მაშასადამე ერთმანეთს ქალაქ თბილისის მერობისთვის შეერკინებიან, როგორც იცით, ნარმანია, კუკავა, მელია და უგულავა. და აი წარმოვიდგინოთ როგორი იქნება მათი რადიო დებატები. გთხოვთ ჩართოთ ფირი. სივე იქ თბილისში ჯგირი. მუშინ მაგალითად ატყვალა ანეკდოტი შენ. სინთე მერჩეს, წყალ მერჩეს, შარა მერჩეს, პატრული მერჩეს, მე მუგოგონა. ახ, პერო შაგირუნდე. გამორთეთ, გამორთეთ. ვავა, ჩქიმცოდვა, ვავა. რეკლამის შემდეგ დაპირებული ბოდიში და მიშა მესკი. გადავდივართ ჩვენი გადაცემის თითქმის დასკვნით ეტაპზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი, მოცეკვავე, მსახიობი და მისთანა ბატონი მიშა მესკი. ბიჭო, გუშინ აქენი ცეკვავე ვარსკვლავებში. კაი. თქვი იქ უკვე თქვი, კაი, აღარ გაიმეორო, აქ ისედაც არაკლია ამ გადაცემას სხვადასხვა გამონათქვამები. ბიჭო, უყურებდი აი ამ შოუს და ბაბუა შენი უფრო კარგად ცეკვავდა მოედანზე. მაგარი ცუდი ბედი მაქვს რა, ფეხბურთს რო თამაშობდი, იძახდნენ ბებია შენი უფრო კარგად თამაშობს ფეხბურთს. არა, ჯობია იცეკვო. ეხლა რა არის, მოდი ახლა წინასწარ მოვილაპარაკოთ, რომ თლად ეხლა ხშირად სახელით ვერ მოგმართავ, რაღაც აი არა მომდის პირიდან ესე. შენ ცოლი ხარ, რუსთავი ორშია. შენ ხარ აქ. ჯო რამე არხი ხო არ გაგეკეთებინათ, იმიტომ რომ ვიცნობ ეგეთ ცოლ-ქმარს არხს აკეთებენ, მაგრა გამოზდით რა. აუჩი, გეთქვა მერე შენი ძმაკაცისთვის, იქნება დაგვეხმაროს. უახლოეს ხანში ვეტყვი. მე ვნახე მიშა, მიხეილ, შენი შოუს კლიპი, სარეკლამო კლიპი, პრომო. და იქ შედიხარ ყიფშიძეში. შენ ხარ ყიფშიძეში. იქ რა ხდება ყიფშიძეში? რა, ვინ არის ყიფშიძეში? რა ნახე რა? მამამისი, რავი, რა გიპასუხო. რა, ვაფშე და როგორ წესი პირიქით არის ხოლმე, მაგრამ კაი, მოკლედ რატო არ აღნიშნე ჩემი თუფლები? ეს რა? უი, შიბლეტები. ო, ისე მემზადები. გუშინდელი შენ რაც აღნიშნე. ტუც მერე რო დღესაც აი ის გამოიქე. ეს არის შავი ტუფლები ლაკის და მოპარებები. იქიდან მოვბივარ ძმაო, აი ხო გიჟივით. თან თქვენმა მარგომაც რაღაც ისე მითხრა, რომ ძალიან დაბალი ხარო რა. და გამიტყდა და ქუსლებზეა რა. კარგი. რა მაინტერესებს, ცი აი აფხაზეთში მანდარინები, აფხაზეთში. ყარაბახი და აი ფილმს ხო არ აპირებ სადმე, მაგალითად აი ყირიმში. რა ვიცი, შეიძლება არ არის გამორიცხული რა რუსეთის ამბების მერე, ეხლა შეიძლება ლატვია, ლიტვაში, ესტონეთში, რა ვიცი. არა, გადააფურთხე რამე რაღაცას დააკაკუნე. საერთოდ რუსებთან და რუსეთში, რუსეთებთან რა ურთიერთობა გაქვს? რა ხდება? როგორი დამოკიდებულება გაქვს? თუ გაქვს ნატარები, შენ აი იქ თუ გაქვს რაღაც სიამოვნება მიღებული ან არა გაქვს? როგორ არის, იცი ეხლა ძალიან მე მაქვს, შემიძლია პირდაპირ თქვა, მე მაქვს, მაგრამ ყველაფერი დამავიწყე. აა, ძველ დროში? რუსეთებში, ხო იცი, ეგეთ გამონათქვამი იყო რუსეთებში, აი იქ კი, მაგრამ შენ როგორ ახარ რა? და რა ვიცი, ხა რუსეთში ვიყავი და ძალიან გამაბრაზეს, ესე ვიტყვი რა, იმიტომ რომ ფესტივალზე ვიყავი ჩასული და ის ყირიმის ამბები დაემთხვა და დაიწყეს აი მაგარი გახარებული იყვნენ, თან ყველა ისა რა ქვია, ყველა საზოგადოებრივი ფენა რა, იქ იმ ფესტივალზე ყველანაირი ტიპები იყვნენ და ძალიან გავბრაზდი რა. ხო და მერე კიდე ესეთი ამბავი მომივიდა. დამიჭირა მილიციამ რა. ვა, ხედავ, პოლიტიკურ პონჩი? მომენტ ხო რა. მილიციამ დამაკავა და ნუ ეხა ვეჩალიჩები ამეებსო მეთქი მაყუც მოგცემთ რამე იქით აქ. მილიცია მაყუცი. ხო რა მაყუცი იღებს და ნუ ეს მაინც მახსოვს რა ძველი დროიდან რომ რაღაც ეგრე ბაზრუნე მაყუცი იღებს. მეთქი ყირიმნაშ რამე ვაშ რაღაც. ბაზარია. ხო რა ლუბოი პონჩი უკერავდი, მაგრამ იმენა არ გაჭრას, ხო? აი ისე გამომიშვეს რა. როგორ უბულოთ? არა, უნდა გეთქვა რომ იატოთ მესხი. ივო, ატეც და ფუტბოლი გრალ და გამოგიხარის, სპარტაკში მამაჩემი თამაშობდა, მეთქი ბაბუაჩემი სბორნის საბჭოთა კავშირში, მეთქი დაჟე იმას იძახოდნენ, მეთქი ბაბუაჩემის დროს გრუზინსკი სბორნაია SSSR ლიცით на груზინსკიხ კრილიახ, მეთქი აი ეგეთი გამონათქვამი იყო, მეთქი. მაგარია. კარგი. და მოსკოვი თვითონ, აი ეს სიტყვა შენთვის რამეს ნიშნავს, ანუ მოსკოვში მე მაგალითად ძალიან ხშირად ძალიან ისეთი ისტორიები გადამხდენია, რომლის მოყოლაც ეხლა არც ერთ შოუში არ შეიძლება რა. იასნია პირველ რიგში მოსკოვს რო გაიხსენე გულაობა, ყველაზე პირველ რიგში ნუ გულაობა, გართობა, ნაშობა რაღაცა ეგ პონტია და ერთხელ მომივიდა ესეთი რამე რა და როგორ იცი, აი მე ცოტა ნახევრად თვარეული ვარ, ესე ვიტყვი რა. მართლა გეუბნები. მაიცა, აი მაგალითად ეხლა შე გძინავს თუ ფხიზელს? არა, ეხლა ეხლა რა. ცოტა. როგორი რამე მომივიდა, იცი, ერთხელ როგორი? დავიძინე რა. დავიძინე ლოგინში, ესე დავწექი, დვალები დავახილე და წკაპ ვიღვიძებ და კუჩაში დგევარ ტიტველი. ტრუსიკი მაცვია ზედ. ეგ ტიტველი აღარ არის ვარ. არა, ნუ ტრუსიკი მაცვია და კურტკაზე ვიდა და პასპორტი მიდევს. პასპორტი რაც თავარი. ხო, რაც თავარი. პასპორტი სად გიდევს? კურტკაში? ორი პასპორტი შე. მაგისი მეშინოდა მეთქი არ. აა, იმ პასპორტის დედაც ვატირებ. ორი პასპორტით ვიყავი, ეგ პონტია ყველაზე მთავარი. ფორჭხიძე ხო იცი როგორ იცის ხოლმე? იცი ეგ ამბავი? ლირიული გადახვევა ფორჭხიძეზე. შეკლული ვყავარ, აი ახლა ბიდა ძვირფას ტელემაყურებლებო მოგიყვეთ, ხო, ჩემი ძმაკაცია ამდენი წელია და სასაცილო ისტორიის მოყოლა არ შეიძლება ამასთან და ძალიან რთულია უსმინო ფორჭხიძეს. იმიტომ რომ აი როცა რაღაცას ყვები და ის გიყვება სასაცილო მომენტზე იცის ხელის გამოშვერა ესე. და უნდა ჩაარტყა, გაიგე? აი ეხლას გამოშვერა ჩაარტყა. და სულ ესე რაღაცას იწყებ კულმინაცია და იხლა. და მე მყავს მაკაცი ჯანო იზორი მსახიობია მე თამაშობს აი ის იმასთან ეს ხელს მაინც გიწევს და ის იმენა გიბრაგონებს ზოგიყვება აი ძმა და თითები და კარგი ძალიან საინტერესო კაცი ხარ პასპორტიც გაქვს პასპორტიც გაქვს ანაც ორი პასპორტი ტკბილი მოგონებებიც და მინდა აი ამ ტკბილ მოგონებებზე დავასრულო ჩვენი გადაცემა, ძვირფასო ტელემაყურებლებო. შარიკო რა? რა? ტრაქში ქვა. დავი, აზინაძი, შენი გუპინდელი რა. ჩვენი გადაცემა დამთავრდა მომავალ შაბათამდე. აუქნა წავიდე თუ. ბიჭო. რა არის რა იყო რა სისულელეები. რა ტრაქში ქვა რა არის? რა გიაგიტო რა. ბიჭო, რა გამიტო რა ქაჯური და ბანძური ხუმრობა იყო. რა კაი, არაფერი გააჩერე. ბიჭო, იყო მაგარი ბანძური და ქაჯური ხუმრობა ვაფშე. ხო, გადაირიე ბიჭო. რა გადავირიე ბიჭო? კაი, გაამანე რა. რა, მე გადავე ბიჭო. რას გეღადავე ბიჭო? ესე არ არის რა, ჩემი შოუა და თავზე მიშვები და ჯერ ეს ერთი ვაფშე ეგეთი ხუმრობა შენთვის. ყველს ეღადავების მოვა. შენ რო ეგრე უყო, ვის გაუტარებია შენთვის ეს ხუმრობა? ეგეთი ხუმრობა, ვის გაუტარებია? რავი გიას, ჟორას, რა ვიცი, შალვას, პეტოს, იმას, და დუნას, რატას, ოგუნუ, დადო, რეზიკო, მიშა, ესკი. რადგან სანუკვარი მომენტი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე არ მინდა ეს ქაღალდები იმისთვის, რომ მოვიხადო ბოდიში. დამშვიდით. მთელი საქართველოს ყურადღება მოპყრობილია ტელეკომპანია იმედის ეთერზე. მე მინდა მოვიხადო ბოდიში იმ საქციელისთვის, რომელიც ჩავიდინე წინა გადაცემაში. და რა გიღა, იმდენად დიდი იყო ინტერესი ამ ბოდიშის მოხდისადმი, რომ ძალიან ბევრმა კომერციულმა ფირმა თხოვა დავასპონსორებთ ამ ბოდიშსო, რომ გადავწყვიტე ეს არ იყოს ისე რა ბოდიში. ჩვენი დღევანდელი ბოდიშის, რომელსაც მე ვეუბნები კონკურენტი ტელეკომპანიის ყველაზე ობიექტურ წამყვანს, სპონსორი გახლავთ შამპუნი თავსლაფი. ჯერ არასოდეს არ ყოფილა ბოდიშის მოხდა ასე სასურველი. დაისხით თავსლაფი და მოიხადეთ ბოდიში. ამჯერად უკვე პიტნის არომატით. შენ და უკან!